About to go off like a weapon. Fuel to the top, got a filled up engine. In my thoughts, obsession. I will not stop, no, I'm never second guessing. I got a God complex. Haters love to hate, but I never feel pressed. Got a lot on my plate, but I never get stressed. I'll take all the pressure like I'm acing this test. Oh. ორ სერიას ვაკეთებთ ახლა, აქ შევცვალეთ ჩვენი სპლინტი, ასე ვთქვათ. თვითონ მაგალითზე გვაქვს ორი სერია მაქსიმუმ, ერთი ან ორი სერია, ეს არის ჩვენი. ადრე ქონდა სამი სერია, აქ გვაქვს ახლა ორი სერია და შევცვალეთ რეპეტიციები. გამეორება 7-დან 10-მდე, ადრე ქონდა 8-დან 11-მდე. და შევამცირეთ და წონა მოუმატეთ, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ახალი. ეს რა ერთი სერია მოგარჩენილი გავაკეთებ და დავიწყოთ ვარჯიშს. მაიკ მენზერი ჩვენ გამაყევდა, იმიტომ რომ მასე ვარჯიშობა დასკო. Like I'm Jason, I see the world like it's ready for the taking. I see this place like a game I'm playing. Straight to the bank to collect my payments. No negotiations, it's my way. I was born impatient. And like a damn Freemason, I'll run this nation. They call me a god. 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 I don't know how to stop. I just go till I drop. გვაქვს ორი სერია, ერთი გვაქვს top სეტი 6-დან 7-მდე და მე გვაქვს 7-დან 10-მდე back off-ი და ამის მერე გვაქვს მანქანა. ბასა, ბასა. ორი სერია გვაქვს, დაუწიეთ, ადრე ქონდა მეტი რეპეტიციები ქონდა და დაუკვირდით რანაირად ვაკეთებთ, ეს არის ძალიან სპეციფიკური მაგალითი და ძალიან ტექნიკურად გააკეთო. Whether it's working or shots, give it all that I got. You can watch me work in my element. Anyone in the way is irrelevant. You wanna cross me, cool, not intelligent. 'Cause I don't forget shit like an elephant. Go ahead and tempt me, put it on the line and you'll come up empty. If I got time, I'm deadly. Never caught off guard, no, I'm always ready. I got a hand real steady. Look me in the eye and you'll see no head. გაუმჯობესეთ, რაც ქონდა იმაზე მეტი გაუმჯობესეთ. რელსამეცვალე ვარჯიშე და რილორით შედეგი გამოიღო და მე წონას ვეწევით. ერთ სერია გამაქვს დარჩენილი და რახან მეტი წონა გავაკეთე, რასაც არ მოველოდი. ანუ მქონდა და ანუ დაწერილი კი მქონდა, მაგრამ იმაზე მეტი გავაკეთე, რაც დაწერილი მქონდა. ძალიან ბევრი გავაუმჯობესე. ერთ სერია გადამშა და გავაკეთე. და გადავალ სხვა მაგალითს. აქ რა ზურგს ვაკეთებთ, რა მხარს ვაკეთებთ და დაკომენტარეთ თქვით რა ქეროს ვაკეთებთ. ეს ზურგი ასე ვთქვათ არ არის. სხვა ნაწილი არის ზურგის. სიფართოვი არის თუ დენსიტადი არის ასე ვთქვათ. დაკომენტარეთ თქვენ რას ფიქრობთ. წონა მოუმატე, პატრონზე გავაკეთებ, ახლა ვნახავ. About to get real messy. I'll put you in a grave 6 feet like Kenny. They call me a god. They call me a god. They call me a god. გვაქვს ორი სერია, 7-დან 10 გამეორებით. თუ ამას არ აკეთებთ, ზურგი დორსალი, ასე ვთქვათ, რაც არის დაბლა ნაწილი, არ გაგეძევათ. ეს შანსი არ არის, ეს არის ხოლმე მთავარი და ეხლა რა ვქნათ, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს. ყოველთვის ვაკეთებთ კაბელს ამ მაგალითს, რომ კაბელი იყოს, ასე ვთქვათ, ანუ ხელი იყოს კაბელის გაგრძელება. რომ ვეკაჩევით, ანუ ხელი მაღლა არ დაგვქეს, არც ძალიან დაბლა დაგვქეს და ვიხრებით იგივე მხარეს, ცოტა ანუ კუზს ვაკეთებთ და ვიხრებით. ესე არ ვაკეთებთ, არ უშვებთ. ყოველთვის გვაქვს კუზი, ხელი მოგვაქვს და ყოველთვის ხელი ჩემო მასე. კიდაყო უნდა იყოს, ანუ მე მიტყობნული ესე უნდა ვაკეთებდი. დაკომენტარეთ ამ მაგალითს აკეთებთ თუ რა კეთებთ, დორსალი არ გიქნებათ. They call me a god. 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 Let's go. I'm about to go off like a weapon. Fuel to the top, got a filled up engine. In my thoughts, obsession. I will not stop, no, I'm never second guessing. I got a God complex. Haters love to hate, but I never feel pressed. Got a lot on my plate, but I never get stressed. I'll take all the pressure like I'm acing this test. Oh! Tear it up like I'm Jason. I see the world like it's ready for the taking. I see this place like a game I'm playing. გამომჯობესეთ, რაც გავაკეთეთ ეს კარგა. ანუ ძალიან ეფექტური იყო ეს კარგა. Like I'm Jason. I see the world like it's ready for the taking. I see this place like a game I'm playing. Straight to the bank to collect my payments. No negotiations, it's my way. I was born impatient. And like a damn Freemason, I'll run this nation. They call me a god. They call me a god. They call me a god. shaking. I see the world like it's ready for the taking. I see this place like a game I'm playing. Straight to the bank to collect my payments. No negotiations, it's my way, I was born impatient. And like a damn Freemason, I'll run this nation. They call me a god. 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 I don't know how to stop. I just go till I drop. Up like I'm Jason. I see the world like it's ready for the taking. I see this place like a game I'm playing. Straight to the bank to collect my payments. No negotiations, it's my way. I was born impatient. And like a damn Freemason, I'll run this nation. They call me a god. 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 უკვე მოვჩვით ვარჯიშს, სასიარულოდ დავდივართ, სავალი მაქვს, ნაბიჯები გავიარო. მომატებაზე ვართ, ასე ვთქვათ, გაზრდაზე ვართ, მაგრამ ნაბიჯებს მაინც ვასრულებთ, იმიტომ რომ ზედმეტი ცხიმი არ ავიღოთ და კიდევ რაშია კარგი სიარული, ანუ მეტი აქტიურობა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საჭმელს რასაც ვიღებთ, უფრო იღებს ორგანიზმი მეტი აქტიურობით, ასე ვთქვათ, რო ვართ დღის განმავლობაში დაკავებული. მაგიტომ ყოველთვის სასარგებლო არის, რო გინდათ გახდომაზე ხარ, გინდათ გაზრდაზე, რომ ყოველთვის იყოთ აქტიური, მოძრავი. დასვენება რო გავაკეთეთ, ძალიან გაგვისწორდა, ანუ ძალიან მაგრად ვივარჯიშეთ ეხლაც, მადლი გითხრათ, ყველაფერი გავაუმჯობესეთ, ძალიან კარგი იყო. და აღარავდროს გავაკეთებ, როგორც ადრე ვაკეთებდი, რომ დასვენება არ მჭირდებოდა. დასვენებას ვაკეთებდი ერთი კვირა და არა ორი კვირა, როგორც მქონდა სპრინტში. ყოველთვის მაქვს ხოლმე ერთი კვირა ნახევარი მაინც დასვენება და ყოველთვის ვაკეთებდი, რომ ანუ ერთი კვირა არ ვისვენებდი, 4-5 დღე ვისვენე და ვაგრძელებდი ვარჯიშს და რამდენიმე წლის მერე ამას შეეტყო. რა თქმა უნდა, რამდენიმე თვე დავკარგეთ და მაგის გამო გავაკეთე ერთთვიანი დასვენება და ეხლა ვართ ძალიან მაგარ ხოძზე, მაგარ ენერგიაზე, ანუ მეც წონას ვეწევით, მეტი წონა ავწიეთ, რა თქმა უნდა. თქვენ რას ფიქრობთ დასვენებაზე, თქვათ ვარჯიშზე? ყველა ორ თვე ნახევარში დასვენება მაქვს, ასე ვთქვათ. ადრეც მქონდა, მაგრამ ეხლა უფრო ვასრულებ. ანუ ერთი კვირა ვაფშე არაფერს აღარ გავაკეთებ, ეგ გამომწერე, ეგ დავაპროგრამე ჩემი სპრინტი, ასე ვთქვათ. და ერთი კვირა ვივარჯიშებ, როგორც გამოწერილი მქონდა, როგორც მქონდა დაპროგრამებული ადრე. დააკომენტა და დააზიარეთ, თუ თქვენ აკეთებთ ამ ყველაფერს და თუ თქვენ ვარჯიშობთ, როგორც ამ ვიდეოში აღწერე ყველაფერი. ჩაო.